MC-ის წარმომადგენელი აკეთებს ახალ კომენტარს, აი ესეც მოვისმინოთ და შემდეგ სტუდიის სტუმრებს დავუბრუნდებ. შეგვიძლია დავიწყოთ. Პირველ რიგში ჩვენ ფიქრობთ, რომ სამუშაო ფორმატში პროცესის გადაყვანა ფიქრობთ, რომ არის მნიშვნელოვანი. ჩვენ თვეების განმავლობაში გვაქვს კრიტიკა მიმდინარე გამოძიების მიმართ, ისევე როგორც ზოგადად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ ჩატარებულ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით პანკისის ხეობაში. დღეს პრემიერმა არსებითად მოისმინა ყველა ის კრიტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოძიების მიმართ, ჩატარებული სპეცოპერაციის მიმართ, რომელიც გვაქვს სახელმწიფო პოლიტიკასთან დაკავშირებით პანკიში და ხელისუფლების მხრიდან მივიღეთ, პრემიერ-მინისტრის მხრიდან მივიღეთ დაპირება. პირველი, რომ ის საკუთარ კონტროლზე და ზედამხედველობის ქვეშ აიყვანს ამ საქმის გამოძიებას და შეეცდება ის კრიტიკა და ხარვეძები, რომელიც გამოძიებაში ჩანს, გაიაროს შესაბამის საგამოძიებო ორგანოებთან და მეორე მხრივ ჩვენ მივიღეთ დაპირება, რომ პანკისის ხეობაში ხელისუფლების პოლიტიკა უფრო ჰუმანური, სოციალური გახდება და ამ კუთხით მათ შორის ხეობასთან გაჩენილი ნდობის პრობლემას ხელისუფლება შეეცდება, რომ მოაგვაროს. რა ვადებში იქნება ეს ცვლილებები მიღწეული, ჩვენთვის ხადია რთულია დასაზუსტებლად, თუმცა ითქვა, რომ რაც გონივრულ პერიოდში გარკვეულ ცვლილებებს უნდა. როგორ იყო შინაგან საქმეთა მინისტრის პოზიცია? შინაგან საქმეთა მინისტრი, სავარაუდოდ როგორც ვიცე-პრემიერ-მინისტრი ამ შეხვედრას ესწრებოდა, მათ ასევე ჩაინიშნეს ჩვენი კრიტიკა და პრინციპში ითქვა, რომ მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტრო პანკიში მის საქმიანობის გაუმჯობესებაზე და უფრო გააქტიურობაზე, რომ ეს კრიტიკა, რომელიც არსებობს, რომ პანკის ხეობაში სახელმწიფოს პოლიტიკა მეტწილად რეპრესიაზე და სოციალურ კონტროლზე დგას, ეს მიდგომები გარკვეულწილად დაიძლიოს. იყო საქმეში არსებულ რახავეზე თან დაკავშირებული საუბრებიდან ჩვენ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხები არ მიგვიღია, იმიტომ რომ ამ შეხვედრას არ ესწრებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, ამ შეხვედრას არ ესწრებოდა პროკურატურა. შესაბამისად, პასუხების გაცემის რეჟიმში მთავრობა არ იყო. თუმცა ჩვენ დავუსვით ძირითადი კრიტიკა, რაც გვაქვს ამ საქმესთან დაკავშირებით, მათ შორის ეს არის ზოგადად სპეცოპერაციის ჩატარების კანონიერების დაუცილებლობის საკითხი, ეს არის საქმესთან დაკავშირებული ნივთმკეცებულებების განადგურების დაზიანების ან შესაძლო ფასიფიკაციის საკითხი, რომელიც კრიტიკულია ამ საკითხში. ინსტიტუციური დამოუკიდებლობის პრობლემა, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საგამოძიება მოქმედებები ამ საქმეში სუსმა ჩაატარა, ნათლად პროკურატურისა, და ცხადია ჩვენ მოვითხოვეთ წვდომა იმ საიდუმლო მასალებზე, რომელიც ამ დრომდე ჩვენთვის არ არის ხელმისაწვდომი, რაც საქმეზე ეფექტიანი კონტროლის მოდინებულებას ვაძლევთ. რა შედეგს ელოდებით და როდის რა ვადებში? აუცილებლად თორა მონიტორინგს, რომ პრემიერ-მინისტრმა ის დარწმუნა და პირობა რაც მოხდა დეახლოში ასე. ჩვენი ორგანიზაცია ამ საქმეში ჩართულია როგორც უშუალოდ ადვოკატი და ამავდროულად ჩვენ ცხადია საქმეს უფრო ფართედაც უყურებთ ადამიანის უფლებების პერსპექტივიდან, ამდენად ცხადია ამ პროცესში ჩვენ აქტიურები ვიქნებით. სახალხო დამცველმა ასევე განაცხადა, რომ მიმდინარე დღეებში იგეგმება პარლამენტში მისი ანგარიშის მოსმენა და ამ მოსმენების ფარგლებში თემურლანი მაჩალიკაშვილის სიცოცხლის ხელყოფის საქმე ასევე იქნება განხილული საგანი. უნდა ითქვას, რომ მაჩალიკაშვილის საქმე არის პირველი სიცოცხლის ხელყოფის საქმე, სადაც სახელმწიფოს ნეგატიური ვალდებულება სიცოცხლის უფლებასთან კავშირში დადგა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც სამართალდამცავმა ორგანოების ქმედება ადამიანის სიცოცხლის განადგურება გამოიწვია. ვფიქრობ, რომ ამ საქმის სერიოზული პოლიტიკური და სოციალური შინაარსი სახელმწიფოს ესმის და ჩვენ მივიღეთ დაპირება, რომ სახელმწიფოს რეაგირება უფრო ეფექტიანი გახდეს. ჩვენ გავაკონტროლებთ ამ პროცესს, ხადია, და უახლეს პერიოდში, როდესაც ეს გონივრული ვადა ამოიწურება, ჩვენ საზოგადოებას მივაწვდით ინფორმაციას ამ პროცესის შესახებ. როგორ მაყოფილი ხართ ამ შეხვედრაზე? რა შედეგი შეხვედრა იყო პირველ რიგში პრემიერ-მინისტრის მხრიდან ესეთ კონსტრუქციულად და მხარდამჭერითაც წარმართული, რაც მნიშვნელოვანია. მთელი ამ დროის განმავლობაში ხელისუფლების ძირითადი პრობლემა ეს იყო კომუნიკაციის ხარვეზი დაზარალებულ ოჯახებთან და აი ამდენი ესკალაციის შემდეგ ეს გადაწყვეტილება, ფიქრობ, რომ მაინც სიტუაციის ნორმალიზებისთვის იყო მნიშვნელოვანი. პრემიერ-მინისტრმა ჩაინიშნა ყველა ეს ხარვეზი, მან თქვა, რომ ის ვერც აღიარებს და ვერც უარყოფს ამ კრიტიკას, მაგრამ ამას გაივლის მისი პირადი კონტროლის ქვეშ საგამოძიებო ორგანო.